მოგესალმებით შუა დღე მშვიდობის. დღეს სამშაბათია და როგორც ყოველთვის საუბრობ დეზინფორმაციაზე, რუსულ ტყუილზე და დღეს ძალიან აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ხშირად გვისაუბრია იმაზე, რომ ადამიანებს ძალიან ხშირად არ აქვთ თავის გადატვირთული გრაფიკის გამო, საქმეების გამო, ოჯახის გამო და ასე შემდეგ, არ აქვთ იმის დრო, რომ ასე ვთქვათ, ძალიან ჩაურმავდნენ ინფორმაციის ზღვას, რომელიც დღეს სოციალურ ქსელში, ტელევიზიაში და ასე შემდეგ არის. Და ამის გამო ვერ ახერხებენ ინფორმაციის გადამოწმებას და ხშირ შემთხვევაში მსგავსი დეზინფორმაცია და ტყუილი, რომელიც ვრცელდება სოციალურ მედიის გზით ძირითადად, შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი, როგორც ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ფინანსებისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ დღევანდელ გადაცემაში ვისაუბროთ იმ 10 ოქროს წესზე, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ დავაიდენტიფიცირებთ ის ტყუილი და დეზინფორმაცია, რომელიც ვრცელდება და ვინ თუ არა გიორგი ბუტიკაშვილი დაგვეხმარება 10 ოქროს წესის განხილვაში და მოუყვებით ჩვენს მაყურებელს, თუ ძალიან დიდი ძალისხმევის გარეშე როგორ უნდა მოახერხოთ ამ ტყუილების იდენტიფიცირება. მივესალმები მაყურებელს, მოგესალმები სანდრო. დღეს 10 ოქროს წესის ირგვლივ ვისაუბრებთ, ეს თითქოს 10 ცნებასავით უნდა გქონდეს ნებისმიერ ქართველს, რომ მოახდინოს სოციალურ ქსელებში საკუთარი თავის იდენტიფიცირება, ანუ არ დაიჯეროს ის ყველაფერი, რაც ინტერნეტში ვრცელდება. ხშირად ჩვენი დედების, მამების თაობას ვთქვამთ, რომ გაზეთში წავიკითხე და ის იყო უპირობო სიმართლე. ტყუილს ხო არ დაწერდნენ? საპირისპირო კითხვას გიბრუნებენ, რა ხა ეწერა და ტყუილი ხო არ იქნება? ეს ამ გაზეთებით მაგალითად კურნალობდნენ ხოლმე, გაზეთებში დაწერილ პოლიტიკური ამბების უპირობოდ შეროდათ. და დღეს დღევანდელ ცხოვრებაში ინტერნეტმა შექმნა სივრცე, სადაც ნებისმიერ თქვენს, ჩვენს, მეც შემიძლია ამბავი დავწერო, მოვიგონო, გავავრცელო, გამოვიყენო ის ტექნოლოგიები, როგორც დაგაინტერესოთ თქვენ და როგორც ჩაგითრიოთ და შეგიქნათ გარემო, ის გარემო, რომელიც მართალი არ არის, სინამდვილე არ არის. ასეთი ტექნოლოგიები ბევრი არსებობს, ჩვენ შევეხებით 10 მნიშვნელოვან ტექნოლოგიას, როგორ მარტივად მოახდინოთ იდენტიფიცირება. და პირველი, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის ფიშინგი, რომელიც ჩემი მეგობრების გამხდარან მათ შორის მსხვერპლი. ფიშინგი, რომელიც ჩვენგან ითხოვს ჩვენს პირად მონაცემებს, გვატყუებს და ვინც მოტყუდება, მას თანხა ეკარგება, ანგარიშები და თანხები მოხსნება. ასევე ფეისბუქიდან მეგობარს მოუწერია, რომ მას ჭირდება დახმარება, მაგრამ ეს მეგობარი არ ყოფილა ის მეგობარი, უბრალოდ მის ფოტოს იპარავდა და ცდილობდა თავის სამეგობრო წრეში დაერწმუნებინა მეგობრები, რომ ის ნამდვილად. ხო, კომპიუტერი ძალიან გავრცელებული ტექნიკა, როდესაც ჩვენი მეგობარი, ძალიან ესეთი ახლო ადამიანი, აკეთებენ მის Facebook გვერდს და შემდგომ ამ Facebook გვერდს იმატებენ იმ მეგობრებს, ვინც იმ ადამიანს სინამდვილეში ყავს და ამ ადამიანებს მერე პირად პრობლემებს უყვებიან და პირად მიმოწერაში ხოვენ ჯერ რაღაცა გამარჯვება როგორ ხარ ასე შემდეგ და შემდგომ წერენ, რომ აი თუ შეიძლება, რომ რაღაცა თანხა მას ესხო ცოტა ხნით და ეს წერენ რამდენიმე ადამიანს და რომელიმე მაინც თუ გავამართლებს, მათი ეს ქმედება წარმატებული. და ასევე იგზავნება ვირუსები, ეგრეთ წოდებული ვირუსები, ალბათ ბევრს ჩვენგანს მიგვიღიათ გავსი ვირუსი Facebook-ზე, Messenger-ში, როცა ნახეთ თქვენი ვიდეო ვიპოვეთ, ანუ რაღაც ამ სათაურით არის ხოლმე, ინტრიგულ სათაურს აკეთებენ, რომ თქვენი ლინკს დააჭიროთ, რომელიც ავტომატურად გადადის მე იპაროს თქვენს მონაცემებს და თუ დარეგისტრირებული არის ადმე ბანკის ანგარიში, მაგალითად იქიდან შეუძლია თანხის აღება და თქვენ დაკლდოთ ნულზე, ან თანხა წაიღოს. ან მოიპაროს თქვენი პირადი მონაცემები და გამოიყენოს სხვა მიზნებისთვის, მაგალითად დარეგისტრირდეს კაზინოში, ან მსგავს შემთხვევებით ყოფილა. ფიშინგს რო დავუბრუნდეთ უკან, ფიშინგი სხვადასხვა მეთოდი არსებობს, ანუ ინტერნეტ აღლითობის, და ამისთვის ჩვენ გავაკეთებინათ ერთი ვიდეო, მულტფილმი არის, რომელიც გვინდა რომ შეიძლება ხო ვაჩვენოთ, რომელიც მარტივად ხსნის ამ სქემას. ხო, მართლაც ალბათ ყველაზე გავრცელებული და ძველი მეთოდი არის. მას შემდეგ, რაც უკვე კომპიუტერები და ინტერნეტი არსებობს, ერთ-ერთი ყველაზე ძველი, ასე ვთქვათ, ტაქტიკა არის, რომ ადამიანებს პირადი მონაცემები ან ფული მოპარაო. არა, ნუ ეს ჩვენივენებით ხდება, იმიტომ რომ იქ გამოგზავნილ ლინკში ჩვენ შეგყავს ჩვენივე მონაცემები. ყველაზე ერთ-ერთი გავრცელებული და ლენდმარკი, ასე ვთქვათ, ფიშინგში არის ნიგერიელი ბიძაშვილი, რომელიც გარდაიცვალა და შემდგომ შენ დაგიტოვა რაღაცა სამკვიდრო, რომელიც უნდა მიიღო. ხო.
ეს ფიშინგ ჩვენთან იმეილებისთან წდომა, რა თქმა უნდა, ბევრს აქვს ჩვენ საზოგადოებაში, თუმცა ვინაიდან ჩვენი საზოგადოება უფრო მეტად მეტროს ატარებს Facebook-ზე, ამიტომ იმეილები შეიძლება გადაინაცვლოს მესენჯერებში, ამიტომ მესენჯერებში ვიღებთ ხოლმე ინფორმაციას, მთხოვნებს ასე შემდეგ. აქ ყურადღება უნდა გამოახლოთ ერთ საკითხს, ანუ სათაურები როგორ არის ფორმულირებული, ანუ ხო ეს იყო ემოციური პოსტი, ხო შვილმა გამოუგზავნა დედას მეილი, რომ რაღაც თხოვდა მას დახმარებას, ანუ ჩვენს ემოციებზე ახდენენ ზეგავლენას, რომ ჩვენ სტრაფი გადაწყვეტილება მივიღოთ, არ გადავამოწმოთ და უცებ გავაკეთოთ რეაგირება. ამ შემთხვევაში დაფიქრდა ეს ქალბატონი ლალი ბიბლიოთეკარი, თუმცა მას დაეხმარა, ხო? ანუ კატა დაეხმარა, რომელიც იყო რაღაც ესეთი განსაკუთრებული. ზნობდა ამ ყველაფერს, ხო? ანუ რაღაცა გჭირდება ინფორმაცია გვაკლია ჩვენ და სწორედ აი ეს გადაცემა, აი ეს რუბრიკაც ემსახურება მაგას, რაღაც მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ არ აღმოჩნდეთ ცხვერპლი. ზოგი ძალიან ტრივიალურია, მაგაში ორი აზრი არ არის, ხა იგივე ნიგერიელი ბიზაშვილის ამბავი რო გავიხსენეთ, ძალიან მარტივად ამასაცნობი და ყველა უკვე მეტნაკლებად იცის ეს ამბავი, შვილის წერილიც შეიძლება ამოცნობადი იყოს, მაგრამ არის ბევრად უფრო ასე ვთქვათ გაწაფული კიბერ შეტევები, მაგალითად აი სულ ცოტა ხნის წინ ბიზნეს კომპანიებთან არის ხოლმე ძირითადად ესეთი ამბავი, რაღაცა შესყიდებს ახორციელებს ბიზნეს კომპანია და სულ ცოტა ხნის წინ ამდენიმე 10,000 დოლარი გადარიცხა ჩემი მეგობრის კომპანიამ, იმიტომ რომ რაღაცა შესყიდვა ჰქონდა გაკეთებული, იმ კომპანიის სახელი ძალიან მსგავსი მეილი მიიწერეს, თავის ლოგოთი ყველაფრით, მოკლედ ძალიან დახვეწილი მეილი იყო და მოთხოვეს რაღაც თანხის გადარიცხვა, რომელიც მათ გადასარიცხვი ჰქონდათ და გადარიცხვის აბსოლუტურად სხვაგან და ძალიან მარტივად. კი, მე თვითონაც მომსვლი ეგეთი მეილები, როდესაც რა სხვა კომპანიასთან რაღაცას თანამშრომლობ, იმათი მეილი მომსვლი, რომ თქვენი თანხა ჯერ გადმორიცხული არ არის და თუ შეიძლება რომ ბოლომდე გადმორიცხოთ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ სადრიცხავ თანხას. სადრიცხავს და ვის ხო გადავამოწმოთ აუცილებლად იმ ადამიანებთან პერსონალურად ტელეფონის ზარით, რამდენად მართებულია. მსგავსი შემთხვევა მოხდა გიორგი გაბუნიას ირგვლივაც, როდესაც მისი სახელით უკვე ამ შემთხვევაში მისი სახელი გამოიყენეს იმისთვის, რომ ადამიანები შეეყვანათ შეცდომაში და თუ შეიძლება ვაჩვენოთ გაბუნია საიდუმლოს სამხელს. ეს გავრცელდა რუსულენოვანია სხვათა შორის და მისი IP, ანუ საიდანაც გავრცელდა, არის რუსული და აქ კარგად ჩანს ის, თუ როგორ გასცა საიდუმლო გიორგი გაბუნიამ, რომ უნდა დარეგისტრირებული იყვნენ ადამიანები სოკარ ჯორჯია გაზის, ანუ შექმნილი საიტი იყო ისიც ასევე ცხადია და შეეყვანათ, აი აქ ჩანს კარგად თავისი მონაცემები, იყენებდნენ სოკარის ლოგოს, ყველაფერი იყო თითქოს სოკარს გავდა და ჩაედოთ თანხა, ითხოვდნენ 3000 ლარს, რომელიც იქვე მაგალითებით იყო ნაჩვენები კომენტარების სახით, რომ ვიღაცამ ჩადო 300 ლარი და მოიგო 650 ლარი ერთ წუთში. ანუ ეს არის ფიშინგის მეორე ვერსია, როცა კომპანიის სახელით ცდილობენ და იყენებენ ადამიანს. აი მსგავს ინფორმაციას, რომელი წესი გამოგვადგება, რომ მსგავს ინფორმაციის იდენტიფიცირება მოუხდინოს? წესი, აი მაგალითად ძალიან მარტივად გაბუნია საიდუმლოს ამხელს, ანუ სათაურები იმდენად მზიდველი არის, რომ და ტექსტ რო კითხულობ, რომ გაბუნია რომელიც დაიჭირეს ციხეში, ანუ ეს ტექსტ არ არის, რომ გადავამოწმოთ ჩვენ ეს ინფორმაცია, დაგუგლოთ ხო Google-ში, დაიჭირეს თუ არა გაბუნია, გაბუნიას кейსი, გაბუნიას შემთხვევა სოკარი, ანუ არაფერს არ ამოგიგდებთ ინფორმაციას, ანუ არ გაჩვენებთ, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სათაურებს ყოველთვის მივაქციოთ ყურადღება, როგორც კი ჩვენს ემოცია და ჩვენს ინტერესი წევს აი ესეთ რაღაცა სკანდალური სათაურები და ხშირად არის ხოლმე, როცა დეზინფორმაციას ავრცელებენ, სკანდალი, ეს ყველა უნდა ნახოს, აი ამ ტიპის სათაურები როცა არის, იქ უკვე ჩვენ ეჭვი უნდა გაგვიჩდეს, რომ იქ რაღაც არ არის სწორად, ან ჩვენს შეცდომაში შეყვანას ვცდილობენ. შემდეგი წესი რაღაც. შემდეგი წესი არის, კარგად დავაკვირდეთ, რომელი მედია საშუალება ავრცელებს. მაგალითად News Front-ი ვნახოთ, სადაც ასტროლოგი წერდა, რომ კოვიდის პანდემიის დროს ეს ასტროლოგიურად გამოთვლილი იყო, რომ კოვიდი უნდა გავრცელებულიყო, ეს და ეს არის რუსი ასტროლოგი და აქ უკვე საეჭვო არის, ვინ ავრცელებს, ხო? ანუ სანდო მედია News Front-ი არ ითვლება, News Front-ი არის პირდაპირ რუსეთიდან დაფინანსებული მედია, საქართველოში ქართულენოვანი და ანუ იმ ადამიანების, რომლებსაც ასტროლოგი ისჯერათ, შემოუყვანეს. მე თუ მკითხო, ზოგადად ასტროლოგია არის საეჭვო, უკვე ეს რაღაცებს ვარცელებენ, მაგრამ ხო, და ანუ
რუსი ასტროლოგი, რომელმაც ეს ყველაფერი წინასწარმეტყველა და რომ გავრცელებული იყო და დაგეგმილი იყო დასავლეთის მიერ და გავრცელებული კოვიდი, აი ამ ნარატივის შემოტანას ცდილობდნენ საზოგადოებაში და აქაც News Front-ი არის სანდო მედია. ჩვენ თან ყველაფერს გადავამოწევთ ესეთ სანდო მედიებს, რომელსაც ვიცნობთ, უსმენთ და ვკითხულობთ, იქ ამ ინფორმაციას არ ვნახავთ. ამიტომ წესი მეორე არის, რომ მედიას, რომელსაც ვენდობთ, მხოლოდ იმ მედიას მიყვეთ და იქ წავიკითხოთ ნამდვილად არის თუ არა. ერთხელ უნდა დავხარჯოთ დრო იმაში, რომ გავერკვეთ თუ რომელი მედია არის სანდო მეტნაკლებად, ჩვენ რაღაც ჩამოყალიბებული ქონდეს აზრი იმაზე თუ რომელ მედიას ვენდობთ და თუ რაღაცა ისეთი ამბავია, რომ ყველა მედიაში გავრცელდება, მედიაზე ყველგანიდან რომელზეც გვაქვს ნდობა და სანდო წყაროებია, რასაცაა და ალბათ შემდეგი წესი წყაროებზე. ხო, ანუ შემდეგი წესი არის წყაროებს ვენდოთ, ანუ იმ მედიებს ვენდოთ, რომელიც არის და შემდეგი არის მოიკვლიოთ წყარო. ხო, წყაროს მოკვლევა ძალიან რთული არ არის, მაგრამ დროს მოითხოვს. როდესაც ასეთი მსგავსი ემოციური სკანდალური სათაურებით ვრცელდება ინფორმაცია, ხშირად ჩვენი უკვე დროის უქონლობის გამო ავტომატურად ვიწყებთ დაშიარებას Facebook-ზე და ამბის გაზიარებას და ჩვენ ამით ჩვენ თვითონვე ხდებით არა მარტო მსხვერპლი, არამედ თანამონაწილეები ინფორმაციის დეზინფორმაციის გავრცელებაში და შეიძლება ჩვენი მეგობარი ჩვენაც თომა წამოეგოს ფიშინგს მაგალითად და კარგოს თანხა. ამიტომ წყაროების მოძიება Google-ში წერთ, როგორც თქვით, იგივე ინფორმაციას, რაც იქ წერეთ, თუ მაინც და მაინც გვინდა, რომ ეს ინფორმაცია გავაზიაროთ ან დავრწმუნოთ. დაუკებელი ინტერესი თუ გვაქვს მაინც და ნახოთ ამ ინფორმაციას სხვა მედია საშუალებებით ვავრცელებენ, ისეთი, რომელიც ვენდობთ. ანუ ერთ-ერთმა თუ მაინც ამ მედია საშუალებებით და ვისაც ჩვენ ვენდობთ, ამოაგდო, მაგალითად, ეს მსგავსი ამბები მაგალითად თავარზე მოხდებოდა აუცილებლად, ხო? ანუ დიდი ამბავი არის, მაგრამ თუ აქ ვერ ხედავთ ვერაფერს, ხო? ანუ გამოდის, რომ ეს ამბავი თან რაღაც არ არის კარგად. შემდეგი, მაგალითად, აი ვიდეო მანიპულაციებიც არის ხოლმე, იმისთვის რომ ჩვენ დაგვარწმუნონ რაღაცეებში, მაგალითად, პოლიტიკური მესიჯები შემოიტანონ, ხო? მცურავი ხორბალის ვიდეოა ჩვენოთ. ერთ-ერთმა TikTok-ი ესე გავრცელდა ინფორმაცია, რომ წინა ხელისუფლების დროს შემოტანილი ხორბალი, აი როგორ დაცურავს წყალში, იმ გენმოდიფიცირებული იყო. ეს არის ვიდეო მანიპულაცია, აღებული არის ინგლისურენოვანი მედიიდან, რომელიც არის სატირული და თვითონვე წერს, რომ ჩვენ ვაკეთებთ მონტაჟს და ქმნიან რაღაც ბოსტნეულისგან და შემდეგ ფიგურებს ადამიანურს და აჩვენებდნენ. ეს არის მაგალითად ფოტო მანიპულაციის ამბავი, სადაც უკრაინის ომი რო დაიწყო, ანუ ეს ნახეთ მოძრავი და არის ცხადია ტყუილი და ეს არის მაგალითად, როდესაც ომი დაიწყო, უკრაინელმა ბავშვმა დაწერა პოსტერი, სადაც წერია, რომ არ მინდა ომი. და რუსულმა მედიებმა არ მინდა წაშალეს და დაწერეს მინდა ომი და ან თუ დავაკვირდებით ახლოს, კარგად ჩანს ის წაშლილი ნაწილი, ანუ კარგადაც არ წაშალეს, ანუ მაგდენი დროც არ დახარჯეს. უბრალოდ ჩვენი ემოციიდან გამომდინარე შეიძლება ვიღაცამ გადავაზიაროთ, რომ აი უკრაინელები ნახეთ ომი უნდა თამათ და იმიტომ იბრძვიან. ამ ნარატივს მე ჩვენთან, ჩვენ საზოგადოებაში ცხრეთ მოვისმენთ ხოლმე, რომ მაგათ ომი უნდათ. ხო, ანუ ეს რუსული მეთოდები კარგად მუშაობს. ან მივდივართ ლოგიკურად უკვე მეოთხე წესთან, რაც ნიშნავს იმას, რომ კარგად უნდა გადავამოწოთ თუ რამდენად რეალური შეიძლება იყოს ამბავი. ან ჩემი აზრით ძალიან საღიაზრის ფარგლებს შეგვიძლია თქვა, რომ 3-4 წლის ბავშვი არ დაწეს, რომ მე მინდა ომი. ან ეს პირდაპირ გვაქვს საქმე მანიპულაციასთან, იქნება ეს ფოტო მანიპულაცია თუ რაიმე სხვა, შეიძლება ძალიან არარეალურად ჟღერს ეს ყველაფერი და ადამიანები, რომელიც კონსპიროლოგიის კანალიდან მიდრეკილები, ისინი ბევრად უფრო ადვილად იჯერებენ მსგავს რაღაცებს, მაგრამ მე შემიძლია უთხრა ეს ადამიანებს, რომ ბევრად უფრო კრიტიკულად შეხედონ. ხო, დავიკითხოთ, თუ მაინც და მაინც გვინდა ამ ინფორმაციის გადაზიარება, ვკითხოთ ჩვენს შვილებს, რომლებიც ინტერნეტში უფრო უკეთესად ერკვევიან. ისინი მოიძიებენ, ან ჩვენ არ მივიღოთ ეს უპირობო სიმართლე, რასაც ინტერნეტში წავიკითხავთ. ანუ გამიზნულად ხდება ბევრი რაღაც ინტერნეტში, გამიზნულად ცდილობენ ჩვენ შეცდომაში შეყვანას, იქნება ეს ფინანსური თუ იქნება ეს პოლიტიკური. ამიტომ უპირობო თავი უნდა მივიღოთ. ყოველთვის კონდეს ეჭვი, რომ რაღაც შეიძლება იდგეს ამის უკან. შემდეგ მეხუთე წესზე დავაკვირდეთ და განვიხილოთ ფოტოები, ხო? ანუ ამ ფოტოებს თუ განვიხილოთ, ამოვაჩენთ, ხო? ანუ თუ დავაკვირდებით კარგად, იქ რაღაც არ იქნება. ხო, ხშირ შემთხვევაში შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს ფოტო მანიპულაციები, მაგრამ ეს ცოტა მეტ რაღაც გათვისნობიერებას მოითხოვს ზოგადად კომპიუტერულ სივრცეში, მაგრამ თუ ეს ასე არის, აღიაზრდის დონეზე შეგვიძლია რაღაცებზე ჩამოყალიბდეთ, რომ რაღაცები უბრალოდ რეალობას არ შეესაბამება და ცურავი
ხორავი, ხორბალი, რომელიც ინახელისუფლებიდან შემოიტანა ჰიბრიდული ჯიშების სიმინდის და ერთი მის დისკრეტაციას ეწეოდა, მეორე დასავლეთი დისკრეტაციას, აი დასავლეთი რაც გვიკეთებს და მესამე გავრცელებული რაც იყო, რომ ნუ ეს არის გლობალური მმართველობის თემა, რომელსაც უნდა ჩვენი დაზომება. ანუ ძალიან ამ შეთქმულების თეორიებს ძალიან მარტივად ალაგებს. ალიგატორების ალიგატორების თემა ძალიან სასაცილო იყო, ეს ერთხელ კი არ მოხდა, რამოდენიმე ჯერ გავცელდა. და რა თქმა უნდა ფლორიდაში, იმიტომ რომ ფლორიდა და ალიგატორები ძალიან მეგობრობენ ერთმანეთთან. ანუ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც აუპატიურებდა ალიგატორებს, მას ტრანკვილიზატორით აძინებდა და აუპატიურებდა და ეს ამბავი ცხადი არის ტყუილი უბრალოდ ამერიკულმა სატირულმა გამოცემამ, ანუ სასაცილო მემახსოვს თუ ჩვენს მაყურებელს ემახსოვრება აუცილებლად კომუნისტების დროს არსებობდა ხოლმე ნიანგი ჟურნალ, სადაც სასაცილო ამბები იწერებოდა, ხო? ანუ მსგავსი სატირული გამოცემები, რა თქმა უნდა, ბევრი არის და ერთ-ერთმა ამერიკულმა სატირულმა გამოცემამ გამოსცა, რომ აი ეს ადამიანი, რომელიც სასაცილოდ გამოიყურება, აუპატიურებდა ალიგატორებს, აძინებდა და მე აუპატიურებდა. ცხადია, ჩვენთან ეს გავრცელდა, რომ აი ამერიკაში რა ხდება? ამერიკაში რა ხდება, ხო? ანუ ამერიკის დისკრედიტაციის გამო და ამას აზიარებდნენ მე ვითომ სასაცილოდ. ეს არის თქვენი დასავლეთის ფარგლებში გავრცელდა ეს ყველაფერი სინამდვილეში, იმიტომ რომ ამას მიზან მიმართულის ამის გამრცელებელი კარგად ხვდება იმას, რომ ვიღაცას ამის კრიტიკული ფილტრი არ აქვს, რომ ეს ყველაფერი ხუმრობა დაღიქვას და სატირა დაღიქვას და ამიტომ გათვლა არის ადამიანებზე, რომლებიც ამას როგორც ინფორმაციას ისაღიქვამ და შემდგომ თავის დასკვნები გამოაქვთ, რომ აი ამერიკაში რეები ხდება, როგორი ადამიანები ცხოვრობენ. სინამდვილეში ეს პირდაპირ რუსული ნარატივის კვება არის და ადამიანებს მეტი დაკვირვება მართებთ და კარგად მოხვდებოდნენ ინტერნეტში ეს საერთოდ სხვანაირი იუმორის, ანუ არ იყო მითითებული წყარო, რომ ეს იყო სატირული და წამოღებული, ანალული იყო. ანუ ეს ხშირად ხდება ხომ, როდესაც მაგალითად ბელგიიდან, ბელგიაში ერთ-ერთ სატირულმა გამოცემამ დაწერა, რომ აკრძალეს ვითომ ჰეტეროსექსუალური ქორწინებები, ანუ ქალს და კაცს შორის ქორწინება აკრძალული იყო. ეს სატირულმა გამოცემამ დაწერა, ამის მაგალითი არ გვაქვს, მაგრამ ნუ ბევრი ტრიალებდა და გადმოიტანეს რუსულმა დეზინფორმაციის გვერდებმა ქართულენოვანმა და გავრცელეს, რომ აი ბელგიაში თურმე რა ხდება, LGBT დაკანონებულია და ჰეტეროსექსუალ ოჯახებს აღარ აკრძალებს, ეს რა აკრძალეს საერთოდ. ცხადია, ეს მსგავსი დეზინფორმაციები, მსგავსი სასაცილო ამბები ჩვენს გონებაში მაინც ილექება, იმიტომ რომ ეს მუდმივად ტრიალებს და როდესაც არჩევანის საშუალება უდგება საზოგადოებას, რომ აი საით წავიდეს, ხო, გადახრილი არის, ნუ არ იცი სხვა ამბები დეზინფორმაციაში, სულ მას ახსენდება მსგავსი თემები დასავლეთთან და ანუ იხევს უკან, როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და ანუ პროპაგანდას მერე მარტივად იჯერებს. ანუ მთელი ამ შეთქმულების თეორიების ვითომ სასაცილო ამბების უკან დგას ის, რომ ჩვენი გონება რაღაც მუდმივად იყოს გაბუნდოვანებული. გაბუნდოვანებული და ზოგადად ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე იმაზე, რომ ზღვა ინფორმაცია არის. ადრე თუ პრობლემა იყო ინფორმაციის მოპოვების 30 წლის წინ და ადამიანებს უჭირდათ რაღაცა სწორი, ზოგადად ინფორმაციის ვაკუუმი არსებობდა. ახლა არის აბსოლუტურად საპირისპირო, უბრალოდ სხვა გამოწვევები დაემატა ამ ყველაფერს, რომ ზღვა ინფორმაცია, მაგრამ ახლა გვჭირდება მეტი კრიტიკული აზროვნება და დაკვირვება და თუ რა ინფორმაციას იღებ და სტორ ფილტრებში გატარება ამ ინფორმაციების და განსაკუთრებით ჩვენ ხცინა გადაცემებში ვისაუბრეთ ამაზე, გიო, რომ ჩვენი მშობლების თაობას და კიდევ უფრო დიდ თაობას უჭირს ამ ფილტრების დაყენება, იმიტომ რომ ის უბრალოდ სხვა გარემოში იყვნენ გაზრდილები, სადაც მათ ეს ფილტრები არ ჭირდებოდა. როც არ აქვთ ამ ორი ან სამი წყარო იყო, საიდანაც ინფორმაცია მოდიოდა და ეს იყო აქსიომა, ეს აპრიორი მართლა დიდებულ მიხოთ იმის, რომ ძალიან ბევრი ტყუილი ვრცელდებოდა მაშინ, მაგრამ ერთი ინფორმაციის წყარო იყო და ამიტომ ამ ფილტრების არსებობა მაშინ ძალიან იშვიათი იყო და ძალიან ცოტა ადამიანს ჰქონდა ამ ფილმში, იმიტომ რომ რასაც ახლა მაგალითად ვრემი არასაც გადმოსცემდა იმ ფილტრში გატარება, მაშინ განსაკუთრებულ სიმამაცეს მოითხოვდა და გამჭრიახობდა. ჩვენ მიჩვეულია, რომ რასაც გადმოსცემდნენ, ანუ ის იყო სიმართლე და ანუ ახლა რომ ისმენენ და კითხულობენ, ანუ სიმართლე გონიათ, იმიტომ რომ ანუ სხვანაირად რატო უნდა დაწერო? პრობლემა ის, რომ არც მაშინ არ იყო ეგ სიმართლე, მაგრამ მაგას ვიძახე, რომ მაგას განსაკუთრებული გამჭრიახობა და სიმამაცე ჭირდებოდა, რომ ეგ ეს ფილტრში გაგეტარებინა. კი და ამ ქაოსში, ინფორმაციულ ქაოსში რთული, ამიტომ აი ეს მსგავსი რჩევები აუცილებლად გავითვალისწინოთ. ანუ ეს მეექვსე რჩევა იქნება, დაფიქრდით, ხომ არ არის ხუმრობა? ანუ ამ მსგავსი შინაარსზე ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? ანუ დიდი თითქმის 100% დაჩვენებს, რომ ხუმრობა არის, უბრალოდ რაღაც დგას მის უკან, ხო? ამიტომ რაღაცები არ გავაზიაროთ მაინც და მაინც, თუ ჩვენ გავიცინოთ, მაგრამ არ დავიჯეროთ, რომ ეს ნამდვილი ამბავი არის. შემდეგ აუცილებლად უნდა გავიაროთ
Dau picrtet, sanam gawaziarept, homararis arasando media. Magazin, ce se întâmplă? Ești o timidă, dar nu ești nouă, nu ești nouă, deci s-au obrut, nu-ți gau stragat să zeda. Telies, dezinformații, mancana, gebulia, imazerom, adamiene, bi amas, stai, git, hoi, amas, gada, aziare, bine, imitoro, holodis, nu-ți agent, amas, holoper, da, do, arari, sa, cum ar fi, imitoro, randeni, followeri, toți, imitoro, nu-i nahau, sunt holoper, holoper, teli, problema, imașez, adamiene, bi amas, dau picreblat, dau curveblat, aziare, bine, iset, adamiene, bi mocau, am informații, publici, asa, tot cu informații bubble-și, romule, bine, s-ar tot ceva ari, nu am istorie, eu acam, de magram. Ai mei, Adam, eu romul, ce informații au nahe, da, așcara, da, în ragața, uilia, în aru, am stari, în rusul propagandist, gamul celebel narrative, bia, da, se șemdec, mei, sunt nahe, argavat, ari, ara, na, irfil, ce archit, hecem, șus, archit, hecem, megobars, ar, gadava, mulțumim informații, au vrut, da, obrol, gadava ziare. Am gada ziare, bine, problema ce deba, istor, mei, cu ce am sa megobrot, reși, șema, ce informații, ic, șeleba, nahe, vorze, și gata, rosta, sa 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 Dau picrăvat gada ziarebas. Ibat, on amit, mai ies mesajul text, romelit, emoțiile, titre, bat, havidan, scandali, an chatval, truarist, uilian, gaus, șinar, și șesu, arțki, unda gaxna. Pali romok, ce raze, egarist, huks, rase, se dahe, cauci, a se tot ritmi, se dahe. Informația ar cel de bahu, an chero, Facebook, ce am scroll, da, am beurat, sa cute baic, an chero, ura treba six cels, didia soebi, dați erili, sataurebi, romelit, ce erili, scandali, da, xirat, e nevel, homes, clickbait site, e vegrit, tot de volumez, da, ჩვენი დაკლიკებით ფულს აკეთებენ, ჩვენი დაჭერით იმ ლინკზე, ეს რეცეპტი აუცილებლად გამოასწორებს თქვენს წნევას, დაგირეგულირებს წნევას, ანუ ამ მეთოდს თუ გამოიყენებთ, თქვენ შეძლებთ რაღაცა გაიჯანსაღოთ ცხოვრება, ანუ მსგავსი შინაარსი ტექსტ ყოველთვის არის კლიკბაიტები, ანუ არ არსებობს მსგავსი სათაურები, რომლებიც კლიკბაიტ საიტებზე არ გადაგვიყვანს და კლიკბაიტ საიტები ნიშნავს, რომ ჩვენ ვიღაცას გავუზრდით თანხას, ნახვებს, ის რეკლამის განთავსება მის Facebook-ზე, მის გვერდზე იქნება ძვირი, იმიტომ რომ ბევრი ნახვები აქვს და იმ თანხას გამოიყენებს სხვა ჩვენ დამაზიანებელში. Მაგალითად, ჩემმა ერთ-ერთ უფასოდ იღებენ თქვენს ყურადღებას, სინამდვილეში ეგარი, იმიტომ რომ თქვენ ხართ პროდუქტი. ასეთი საიტებიდან ჩემმა ძიძამ მოკითხვა აქედან წაიკითხა რეცეპტი წნევის დამარეგულირებელი, რომელსაც რაღაც ერთი თვე იღებდა და მიიყვანა იქამდე, რომ ამის მოხდა საავადმყოფოში, იმიტომ რომ ეს არ არის, ანუ სრულად გამოგონილი ამბები არის, ანუ არ არის რეცეპტი წამლის იქ. ანუ ფაქტობრივად ჯანმრთელობის ფასად დაუჭდა, სწორედ აი ამ ზღაპარს. მაგიტომაც დავიწყეთ საუბარი, რომ დგას დეზინფორმაცია, როგორც შეიძლება თქვენს ჯიბეზე აისახოს, ისევე თქვენს აზროვნებაზე აისახოს და რაც ყველაზე სახიფათოა, უკვე აზრო ჯანმრთელობაზე აისახოს. და მას მე შეეშვა აღარ აჭერს. შემდეგი წესი გიორგი. Ეს დააკვირდი თარიღებს. Მაგალითად, ვინც უფრო ხშირად კითხვა უყვარს სტატიების, COVID-ის დროს მაგალითად ვრცელდებოდა, გავრცელდა ინფორმაცია, რომ კალიების შემოსევა დაიწყო და ეს იყო მეორე მოსვლის ნიშნები და თუ გახსნიდი სტატიას და შეხვიდოდი შიგნ, ამას ხადია რუსული დეზინფორმაციული წყაროები ავრცელებდნენ ქართულენოვანი ოღონ, თუ შევიდოდი თამაში და გადავამოწმებდით, ეს სტატია იყო 2014 წლის. Უბრალოდ საზოგადოებაში პანიკის დასათესად მოიყედეს ინფორმაცია, შემოიტანეს სათაური და ტექსტი დატოვეს იგივე და თარიღი მოარიდეს, მაგრამ იგივე შინაარსს რომ მე დავგუგლეთ და მოძებნეთ, აღმოჩნდა რომ იყო ძველი სტატია გამოყენებული, ისიც საზოგადოებრივი პანიკის შესაქმნელად რომ მეორედ მოსვლა დაიწყო. ნახევრად სიმართლეები და მალიპულირება დროით. მალიპულირება დროით. კი ბატონო, ანუ დავაკვირდეთ თარიღებს თუ მეტი გამოძიება გვინდა საქმის. შევამოწმოთ რა არგუმენტები და მტკიცებულებები, რა მტკიცებულებებია მოყვანილი, ისეთი მტკიცებულებები როგორც იყო ვიდეოები ჩვენ ნახეთ ხო მანიპულირებული დაცურავდა ხო ან გაბუნია შემთხვევაში უბრალოდ მისი ფოტო იყო გამოყენებული და გაბუნიას არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა იქ თავისი ნებით გამოქვეყნებული ანუ დავაკვირდეთ რა არგუმენტებია მოტანილი ანუ ეს არგუმენტები რამდენად რეალური შეიძლება ეს არგუმენტები რა წყაროებს ეფუძნება და ეს არგუმენტები რა წყაროებს ეფუძნება ხშირად მალავენ ხოლმე არგუმენტები მოკდა საიდან მოიტანეს ეს არგუმენტი ის აღარ ჩანს და ასევე როცა ზუნდათ რომ ცოტა კრიტიკულ მოსახლეობას მეტი დამაჯერებლობა შეიტანონ კი არ
წერენ რომ რაღაცა რუსულმა ექსპერტმა, არამედ რაღაც ბრიტანელმა ექსპერტმა თქვა, ხო, ექსპერტი. და დასავლეთი მაინც ხალისთან და ნდობასთან არის ასოცირებული. უმრავლობითში ბრიტანელი ექსპერტებმა, გააკეთეს დასკვნა და მე წერე სრული აბსურდი, რომელიც არ შესაბამება სიმართლეს. ამიტომ მსგავს თემებსაც აუცილებლად მივაქციოთ ყურადღება და მეათე წესი სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ინტერნეტ სივრცეში ტრიალებს ბევრი დეზინფორმაცია, ბევრი ტყუილი, რომელიც მიმართული არ ზეცილაპარაკეთ ჩვენ ფინანსურ დანაკარგების კენ არის მიმართული, ჩვენი ჯანმრთელობის დაზიანების კენ, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა გაყიდოს, ვიღაცამ რაღაცა მოკტაცოთ და წაგლიჯოთ. შესაბამისად ყველაფერი უპირობოდ არ უნდა დავიჯეროთ, რასაც ინტერნეტში ვნახავთ. ანუ ეს არის ერთი ოქროს წესი და ამათი ოქროს წესიდან მაინც გამოვყოფდი ამბავს, რომ ემოციური ტექსტები დაწერილი სტატიები, Facebook პოსტები გაავრცელეთ, გააზიარეთ, სკანდალი, ანუ მსგავსი სიტყვები იწვევს ჩვენს გაზიანებას და ბონუს ბონუსად ქონდა, ეს არის ბანანი უცხო ხილის საქართველოში, რა თქმა უნდა არ მოდის. მითების დეტექტორს ქონდა გაკეთებული დიაგრამა, მაგალითად 2014 წელს ბანანის ჭამით ვრცელდებოდა თურმე ებოლა. მერე მიემატა იყო ზიკას ვირუსი 2016 წელს, 2018 წელს ვრცელდებოდა შიცი, ღორის გრიპი იყო და 2020 უკვე კორონას ავრცელებდა. რატომ არის ბანანი აღებული და რატომ ხდება ამ კონსპირაციული თეორიების? ანუ ყველაფერი უცხო, რაც ჩვენი არ არის და უცხოეთიდან შემოდის, ხო? ანუ იმასთან ხდება მიწებება დეზინფორმაციის და გავრცელება და მე ამის მაგალითად მოყავდათ რაღაცა გაწითლებული ბანანი, რომ შიგნით არის ნემსი ჩამი შეშვებული და ასევე კოკა-კოლა მე რომელიც რაღაცა რეცხავს უნიტაზებს და ასე შემდეგ, რომ ჟავა და ამ ყველაფერს ცდილობენ ის, რომ სხვა უცხო ჩვენი მეგობარი ქვეყნები მაგალითად დისკრედიტაცია მოახდინონ მათი მათ რაღაცა გლობალურ მართლობაზე გადაიყვან, რომ ჩვენი გაწყვეტა უნდათ კორონას დროს მაგალითად ბანანით ცდილობდნენ კორონას გავრცელებას. ეს ერთი ვერსია იყო. მეორე ვერსია იყო, რომ ზემოდან თვითმფრინავიდან გვაყრიდნენ და აი ეს რუსი ასტროლოგი რასაც წერდა იქაც, რომ კოვიდს გვაყრიდნენ თვითმფრინავიდან. კოვიდი მორჩა და ახლა გლობალური ომის პარტია გვითხრის ომში. ხო, ახლა გლობალური ომის პარტიები. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი რჩევებისთვის, იმიტომ რომ დღეს ერთ-ერთი მთავარი საბრძოლო იარაღი ეს არის ინტერნეტში ზუსტად გავს ინფორმაციების გავრცელება და ალბათ ერთ რასაც დავამატებდი ამ ყველაფერს არის ის, რომ ადამიანებს სულ უნდა ახსოვდეთ, როდესაც სოციალურ ქსელში ტრიალებენ, იმიტომ ყველა ვიყენებს სოციალურ ქსელს მეტნაკლებად, ზოგი 23 სოციალურ ქსელს იყენებს და ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ საბოლოო ჯამში გვინდა ეს თუ არ გვინდა სოციალური ქსელების შემოსავლის და მონეტიზაციის პროდუქტები ვართ ჩვენ. ამ პროდუქტებს ვიღაცა პასუხისგებლიანი ორგანიზაციები იყენებენ ისე, რომ ჩვენ გაწვდიან ვალიდურ, კარგი ინფორმაციას ჩვენთვის საინტერესო და შემდეგ, მაგრამ არიან ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენ ყურადღებას იპყრობენ ტყუილებით და ბევრად უფრო მარტივია ამ ტყუილების მოგონებაც, გავრცელებაც და ასე შემდეგ, ვიდრე ნამდვილი და მყარი ინფორმაციების. ამიტომ სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ადამიანები, რომლებიც ჩვენ ინფორმაციას გვაწვდიან, ცდილობენ ჩვენ ყურადღების მიპყრობას. უბრალოდ ზოგი ამას ცდილობს ვალიდურად და კეთილსინდისიერად და ზოგი ამას ცდილობს ტყუილებით და თავისი მიზნებისთვის. ეს მიზნები შეიძლება იყოს პოლიტიკური, შეიძლება იყოს ფინანსური და ასე შემდეგ, მაგრამ პროდუქტი არის ჩვენი ყურადღება და ჩვენ ყურადღებას დავადოთ ფასი და ბევრად უფრო კრიტიკულად შევხედოთ რაღაცა. და ყველაფერი არ გადავაშიაროთ. ყველაფერი არ გადავაშიაროთ. ამ მსგავსი ტექსტებით იწერება. ძალიან მნიშვნელოვანია და ხო, ეგეთი ფრაზები, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც რაღაცა შეგხვდება, ყოველთვის აი რაღაც ანათებს და რაღაცა გავყრობინებს ყურადღებას. რიგში უმეტეს შემთხვევაში ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ ჩვენი ყურადღება მიიქციოს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი რჩევებისათვის. ფიქრობ, რომ ბევრ ადამიანს დააფიქრებს ეს და ბევრად უფრო კრიტიკულად შეხედავს გავრცელებულ ინფორმაციებს. დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებ. ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ Next Engine-ის რედაქტორი სამიაშვილი შემოგვიერთება სამეცნიერო ამბებით, ამიტომ დაგვაბრუნდება.